შუადღემშვიდობის სიფასოტანი მაყურებლება, მოგესალმებით ყველას. პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს გადაცემა შუადღე ერთსულ უნებაზე. პროგრამას ტრადიციულად ია ბედოიძე უძღვები. გადაცემის პირველ ნაწილს ტრადიციულად ხუთშაბათობით დეკანოზი იაკობ ჩიჩილიძე გააგრძელებს და ისაუბრებს ძალიან მნიშვნელოვან თემაზე და უფრო კონკრეტულად ვისაუბრებ დღევანდელი დღესასწაულის შესახებ და დღეს კეთყვით, რომ მართლმადებელი ეკლესია აღნიშნავს 16 თებერვალს, მოიხსენიებს წმინდა სვიმეონ ღვთისმიბრქმელს და ასევე წმინდა ანა წინასწარმეტყველს. Სწორედ ამ დღესასწაულის შესახებ გვესაუბრება ჩვენი სტუმარი, თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის რელიგიათმცოდნეობის კათედრის გამგის თანაშემწე დეკანოზი იაკობ ჩიჩილიძე. მამა იაკობ, მშვიდობა, მადლობა მომწანებისთვის. მადლობა დაპატიჟებისთვის, დაგლოცოთ და გაგაძლიეროთ უფალმა წმინდანთა მეოხებით. დღეს საეკლესიო კალენდრებში წერია, რომ არის მირქმის შემდგომი დღესასწაული და ხსენება მართალთა სვიმეონ ღვთისმიბრქმელისა და ანა წინასწარმეტყველისა. ეს დღესასწაული უფრო ზუსტად შეგვიძლია ვთქვათ, არის წარგზავნა მირქმის დღესასწაულისა, ანუ ამ დღით თავდება მირქმის დღესასწაულის აღნიშვნა და ამ დღესასწაულთან დაკავშირებული არიან ეს ორი პიროვნება, წმინდანი მჭიდრო კავშირში არიან სახარებისეულ კავშირში, მართალი სვიმეონ ღვთისმიბრქმელი და ანა წინასწარმეტყველი, ამიტომაც ეკლესიამ დააწესა, რომ მათი ხსენება იყოს ამ დღესასწაულის შემდგომ დღესასწაულზე. მართალი სვიმეონის და ანას შესახებ ერთი მხრივ მოგვითხრობს სახარება და მეორე მხრივ საეკლესიო გადმოცემა. სახარებისეული თხრობა შედარებით მცირედია, მაგრამ მაინც სიღრმისეულ მინიშნებებს გვაძლევს, მაგალითად მართალ სვიმეონზე, რომ იგი იყო განსაკუთრებული ადამიანი, უკვე იქ არის მინიშნება უკვე, რომ სვიმეონი ხანგრძლივი ცხოვრებით, ხანგრძლივი, საკმაოდ ხანგრძლივი ცხოვრებით ცხოვრობდა, როდესაც ის მიმართავს მის მიერ მირქმულ ქრისტეს, რომ აწ განუტევე მე უფეო მონაი შენი სიტყვისაებ შენი სამშვიდობით. ეს უკვე მიანიშნებდა იმას, რომ სვიმეონს სიცოცხლე ღრმად მოხუცებული და ასაკოვანი იყო. საეკლესიო გადმოცემიდან ვიცით, რომ სვიმეონი 360 წლის გარდაიცვალა და იგი მონაწილეობდა ქრისტეშობამდე მესამე საუკუნეში. ესეთი თარგმანი, წმინდა თარგმანი, როგორიც არის სეპტუაგინტა, ბერძნულენოვანი თარგმანი ძველი აღთქმისა, მის თარგმანში მონაწილეობდა. თვითონ ამ თარგმანის ისტორია მნიშვნელოვანია, უნდა ვიცოდეთ ეს, და იმიტომ რომ წმინდა სვიმეონსაც უკავშირდება და თვითონ სეპტუაგინტა არის ტექსტი, რომელსაც ძველი აღთქმის ტექსტი, რომელსაც მოციქულები იყენებენ ახალი აღთქმის წიგნებში ციტირებისას და თვითონ ეკლესიისთვისაც ძველი აღთქმის კანონიკური ტექსტი უფრო ეს არის, იმიტომ რომ ებრაული ხელნაწერები უკვე მე-9 საუკუნეებში ქრისტეშობიდან გარკვეული რედაქტირება განიცადეს მასორეთების მიერ და თლათ ავტორიტეტულებად არითვლებოდნენ. კი, მნიშვნელოვანია დასაზუსტებლად, მაგრამ არის ადგილები, ქრისტოლოგიური ადგილები, რომლებიც ავტორიტეტულად იქიდან არ ითვლება. იმიტომ რომ ქრისტეს მოსვლის შემდგომი რედაქტირება განიცადეს და ეს ტექსტი, რაც შეეხება სეპტუაგინტას, ის არის დაწერილი ქრისტეს მოსვლამდე და ამიტომ მას არ შეეხო იუდეველთა ქრისტიანებთან და ქრისტიანების იუდეულ შორის პოლემიკა. ამიტომ ეს ტექსტი უფრო ავთენტური და უფრო ავტორიტეტულია. თვითონ ტექსტის თარგმნას ასეთი შორეული ისტორია ჰქონდა. ჯერ კიდევ მაკედონელის დროს, ალექსანდრე მაკედონელის დროს, როდესაც ის სოფლიოს თანდათანობით ესე იპყრობდა და გამოემგზავრა პალესტინაში იუდეის სახელმწიფო სასახლებად, შემდეგ აქედან უკვე სპარსეთის აღებაზე უნდა წასულიყო და სამარცხებლად სპარსეთის სამეფოსი, მას შეეგება იმდროინდელი იუდეველი მღვდელმთავარი იადუ, რომელიც პატივით შეეგება, იადუა ეს ერქვა სახელი, იმიტომ რომ მას ხილვა ჰქონდა უფლისგან, თავიდან შიში ჰქონდა მაკედონელმა არ დააგო, არ უბიოსო და ხილვა მიეცა უფლისგან ძილში, რომ ზეიმით შეხვედროდა მას. თეთრ სასმელში გამოწყობილი იერუსალიმის კარებზე შეემოსათ გვირგვინებით და გაგებობოდნენ თვითონ და შიშის გარეშე. ასე რომ გაეგებნენ მაკედონელმა, რომ დაინახა, გაუხარდა მას და აღმოჩნდა, რომ თვითონ მაკედონელსაც ჰქონდა ხილვა იმ ძველი ისტორიულ წყაროებიდან, როგორც ეს დასტურდება, რომ ესეთი შესამოსლი დახვდებოდნენ.
და პატივით მიიღო, არა მარტო პატივით, სხელპლიცკი შეწირა იერუსალიმის ტაძარს და მას უჩვენეს დანიელ წინასწარმეტყველის წიგნი. ებრაული ენაზე იყო, რა თქმა უნდა, მაგრამ წააკითხეს, უთარგმნეს, სადაც ნათქვამი იყო, რომ აი ეს მაკედონელი, ეს ბერძენი ხელმწიფე დაიპყრობდა მსოფლიოს. იქ არის დანიელ წინასწარმეტყველთან რამოდენიმე სამეფოს შესახებ, ჯერ სპარსული სამეფოს მიერ ქვეყნების დაპყრობაზე, მერე მაკედონელის და შემდეგ უკვე რომის იმპერიის შესახებ, სადაც და იქ უკვე მესიის მოსვლაზე წინასწარმეტყველება. ეს რომ ნახა, ძალიან ინტერესი დაიბადა ეს მაკედონელში, მეფე მაკედონელში, ალექსანდრე მაკედონელში, მაგრამ ამის გარდა ამოვლენას ესწრებოდნენ მისი ხედართავრები, დიადოხესები, რომლებმაც ალექსანდრე მაკედონელის გარდაცვალების შემდეგ, რამოწლიანი ომის გასვლის შემდეგ დაინაწილეს ამ ხუთ ნაწილად ეს რომის, ეს მაკედონელის იმპერია. და მათ შორის იყო პტოლომეოს პირველი. პტოლომეოს პირველი, ეს როგორც მეფის ხედართავარი და მეფის მცველიც იყო ედროულად გარკვეულ დროს, მან მოისმინა, რომ ამ ებრაელებს აქვთ წიგნები, სადაც მომავალია ნაწინასწარმეტყველი. იქ მაკედონელს უწინასწარმეტყველეს სპარსელებსაც დაამარცხებდა. და შესაბამისად ყოველთვის ეს ინტერესი ამოძრავდა, რომ აი ეს წიგნი ქონოდა მას ბერძნულ ენაზე. თვითონ ამის განხორციელება ვერ შეძლო და მისი გარდაცვალების შემდეგ პტოლომეოს მეორემ, წოდებული ფილადელფოსმა, მისმა ძემ ეს მამის გადმოცემა განახორციელა და ებრაელ ღვთაურებს თხოვა, რომ გაეკეთებინათ მისთვის, მისი შემწეობით, დაფინანსებით თარგმანი ბერძნულ ენაზე. განგებით იყო, რომ ამ მოვლენას რათა ბიბლიოთეკაში შეენახა, იმიტომ რომ ალექსანდრის ბიბლიოთეკა ცნობილი იყო თავის წიგნებით, მაგრამ ამავე დროს თავის პირადი ინტერესიც ჰქონდა, რომ აი ეს წიგნი არის, სადაც მომავლის შესახებ არის ნაწინასწარმეტყველები. და მისი მომავლის შესახებ, რა თქმა უნდა, არა, მაგრამ მსოფლიოს მომავლის შესახებ იყო ნამდვილად. 72 ადამიანი თარგმნიდა. დიახ, და ეს გააგზავნა, ეს თხოვნა, და იქიდან გამოაგზავნეს 72 მართალი კაცი, და ეს სეპტანტა არის, მაგრამ დამგვალდა და სეპტუაგინტა იწოდება მათი თარგმანი. მათ შორის იყო მართალი სიმეონი. ეს ადამიანები იყვნენ განსწავლულები ბერძნულშიც და ებრაულშიც, ებრაული მათი ის ძველ ებრაულში, და ამავე დროს წმინდა წერილის მცოდნენი, ასაკოვანიც იყვნენ გარკვეულწილად, და მათ შორის იყო სიმეონ მართალი, რომელსაც შეხვდა ესაია წინასწარმეტყველის წიგნის ნაწილი. დანაწილებული იყო 72 კაცში ეს წიგნი. უნდა ვიცოდეთ, რომ ღვთისგანგებით ამ თარგმანს კიდე უსწრებდა ის, რომ აი რატომ ესე დათანხმდნენ ეს თარგმანს ესეთი ხალისით, რომ დიასპორა ჰქონდა, იუდეას, ებრაელების დიასპორა იყო ეგვიპტეშიც, სხვა ქვეყნებშიც, და ბევრი მათგანი უკვე მშობლიურ ენას ვეღარ ფლობდა და დავიწყებული იყო და საჭირო იყო, რომ მათვის, რათა ეს სინაგოგული მსახურება შემოდის და მათვის გასაგები ენით ყოფილიყო ჯული ნაუწყები. და ამავე დროს აქ პროზელიტური ინტერესებიც იყო, რომ პრომეტი ადამიანი ეს აქ ძალიან არაქტიურობდნენ, მაგრამ ცნობილია, რომ პროზელიტებიც იყვნენ, ვინც ესე იყვნენ ადამიანები, რომლებიც წარმართობიდან ებრაელობაზე გადმოვიდნენ. აი ეს მიზნები იყო, ამიტომ ხალისი დათანხმდა, მეტადრე თვითონ ფილადელფოსის მეორის, პტოლომეოს მეორისის დაფინანსებით იყო ეს საქმე და თარგმნეს მათ ეს. ამ ისტორიას ადასტურებს ესეთი ებრაელი ისტორიკოსი იოსეფ ფლავიუსიც და წმინდა მამებიც ამას ადასტურებენ და თანამედროვე ბიბლიის მცოდნეებიც, მეცნიერებიც ადასტურებენ, რომ ეს სინამდვილეს უნდა შეესაბამებოდეს. საეკლესიო სწავლებაში ეჭვიარება არ ეპარება, რა თქმა უნდა, ეკლესიის სწავლებას. შემდეგ მოხდა ის, რომ როდესაც ესაია წინასწარმეტყველის აი მე-7 თავის მე-14 მუხლს თარგმნიდა სიმონი, იქ არის ადგილი, რომ ქალწული მიუდგეს და შვას ძე იმანუელი და უწოდიან მას სახელად ემანუელაც, ჩვენთან არს ღმერთი ნიშნავს ებრაულიდან, და ეს ქალწული შობს ძეს, ეს
რაღაცა უზუსტობად მოეჩვენა, სიმართლე. დააფიქრამ, როგორ შეიძლება ქალწული, ну, გათხოვილია უკვე ქალწული აღარ არის და ესე იგი უნდა ეთარგმნა, რომ დედაკაცი შობს და აი თარგმანის ორჭოფობაში იყო და უნდა ჩაეწერა დედაკაცი, რომ შეა გამოეცხადა ანგელოზი, შეაჩერა მისი ეს ბუმბულით წერდნენ, როგორც მაშინ მელნით ბუმბული და მელნით და უთხრა რომ იცი, ну შეორჭოფდები სიმეონ წამდეს სიტყვების, რომელიც წერია ამ ესაია წინასწარმეტყველთან და ეს სიტყვები ესაიას ეკუთვნის, ეს არ არის რაღაც უზუსტობა, მოგვიანეთ თარგმნელები, მოგვიანო გადამწერების და შენ თვითონ არ გარდაიცვლები მანამ, სანამ არ იხილავ ქალწულის მიერ შობილ მესიას. მესია, ანუ ცხებული. ეს არის ცხებული ეწოდება ყველას, ვისაც ვისი ცხება ცხდებოდა. ესეთები იყვნენ მეფეები, მეფობაზე ცხება ხდებოდა ისრაელში მათი. ასეთები იყვნენ წინასწარმეტყველნი, ის წინასწარმეტყველნი ნიჭით ცხებული და ასეთებად იწოდებოდნენ ღვთემთავრები, ღვთემთავრობაზე ცხებული იყვნენ, მაგრამ ქრისტე ცხებული, ეს უკვე ქრისტესთვის სახელი ცხებული საკუთარი სახელია, იმიტომ რომ ის არის ჭეშმარიტა ცხებული, მისი კაცური ბუნება, მისი საღვთო ბუნებით არის ცხებული და ჭეშმარიტა ცხებული იგია და მისი ცხებულობის წინასახეები იყვნენ ისინი. ქრისტიანებიც ამ სახელის ძალიან მნიშვნელოვანია მატარებელი ვართ, იმიტომ რომ ჩვენც გვაქვს მადლის მიერი ცხებულობა. აი სანამ არ იხილავდა ცხებულს და ის ასე გაგძელდა 360 წელი რო შეუსრულდა, არ უნდა გაგვიკვირდეს, უნდა ვიცოდეთ რომ ძველახთქმაში ვიცით რომ 900 წლამდეც კი ცხოვრობდნენ, მოთხრობილია ძველად, კი წარღვნის შემდეგ ქვეყანამ დაკარგა ეს ნაყოფიერება, მაწიერება და 100 წლამდე დაახლოებით დაიწია ცხოვრება ადამიანისმა. ღვთისმშეწევნით ეს წარმოჩნდა რომ შესაძლებელია და აი ეს ღრმა ცხოვანი მოხუცებული ტაძარში იმყოფებოდა, ტაძრის კართან ცხოვრობდა ეს ადამიანი, ჰქონდა წინასწარმეტყველური ნიჭი და უფლისულით ეუწყა რომ ტაძარში მობრძანდებოდა მესია. ეს არის მე-40 დღე ქრისტეს შობიდან და სრულდება ტაძარში მოყვანის წესი, რომელიც რჯულში დაწესებული იყო, რომ თითეული ყრმა, რომელიც მამრობითი სქესის დაიბადებოდა, უნდა მე-40 დღეს უნდა წარედგინათ უფლის წინაშე და უნდა გაღებულიყო ძღვენი მე-40 დღის მისი ძღვენი უფლისთვის. ეს ისტორია საინტერესოა, რა თქმა უნდა, უნდა ვიცოდეთ რომ უფალს არ ჭირდებოდა ამ ძღვენის გაღება, იმიტომ რომ და დედას უნდა გაეღო განწმენდისთვის ძღვენი. და წერია სახარებაში რომ ეს გაკეთდა იმისთვის რომ ებრაელები არ დაბკოლებულიყვნენ. და რათუ იმისთვის რომ დედა ღვთისმშობელს ესაჭიროებოდა განწმენდა ან და უფალს რაიმე სხვეპლი შეწირვა, არამედ იუდეველები რო არ დაბკოლებულიყვნენ, რადგანაც რჯულის არ დამცველს ისინი ვერ მიიღებდნენ მესია და თვითმეუფე ასრულებს იმ რჯულს, რომელიც თვითონვე მის ადამიანებს, რითაც გვასწავლებს ზედმიწევნით რჯულის დაცვას. ა რატომ სრულდებოდა ეს, რომ თლიანად ისრაელის ერი უნდა ყოფილიყო ღვთის მსახურებაში. არ უნდა ემსახურა მათო ლევიტელებს. და რადგანაც მოსე სანამ ელოდებოდა სინას მთაზე რჯულს ისრაელის ერი განდგა, ვიცით ეს ისტორია ხო? ამიტომ და რამის სიკვდილი დაისაჯნენ, მაგრამ მოსეს თხოვნითაც და უფლის შეწყალებითაც სიტყვებით რომ ვისაც დავჯი დავჯი და ვისაც შევიწმერებ შევიწმერებ, გადარჩა ისრაელის ერი, მაგრამ ღმერთმა თქვა რომ აღარ მივიღებ მე მათ ღვთლებად. აი ვინც იმ დროს უერდგულა უფალს და მის მსახურს მოსეს ლევიტელებმა, აი იქიდან მეყოლებიან მე ღვთლები ამ საპატიო მსახურებაზე, მადლის მიერ მსახურებაზე და სამ პატივით და ამიტომ დანარჩენები კი თუმცა უნდა ემსახურათ ღვთლებათ, მაგრამ აღარ იმსახურებენ და სანაცვლოდ ზღვენს გაიღებენ. აი ეს იყო ყოველი პირმშო უნდა ყოფილიყო ღვთის მსახური ისრაელის ერში, მაგრამ იმ შეცოდების გამო გააუქმა უფალმა ეს და დაუწესა ზღვენი შესაწირავი. ყველაზე გაჭირვებული ოჯახი ზღვენად მოიტანდა ორ გრიტს. ეს ცნობილი იყო რომ ერთ გრიტს ღვთისმსახური
მცალი ხელით ესე ხდებოდა დაკვლა მისი თავის გაძრობა. იმის სისხლით ეს სისხლიანი სხვერპლები იყო წინასახე იყო იმის რომ მესიას ჯვარს გააკრავდნენ. ერთი გრიტის სისხლით ფიალას აავსებდნენ და მეორე გრიტის ფრთებს ჩააწობდნენ ამ ფიალაში და გაუშვებდნენ თავისუფლებაზე. და ესე წინასახე იყო რომ უფლის სხვერპშეწირვით ჩვენი გათავისუფლება ხდებოდა. აი ეს სხვერპლი გაიღეს მირქმის დღესასწაულზე უფლის მშობლებმა და მე-40 დღეს მოსულნი ტაძარში მათ შეეგებათ სვიმონ მიმრქმელი, რომელმაც უწინასწარმეტყველა დედა ღვთისმშობელს მაცხოვრის ჯვარცმა და უწინასწარმეტყველა მას, რომ მის გულში გავიდოდა მახვილი. ეს იყო წინასწარმეტყველობა უფლის ჯვარცმაზე. ხო, მნიშვნელოვანია, რომ ამ დღის შემდეგ მალევე გარდაიცვალა. სახარება ასევე მოგვითხრობს ჩვენ ამ დღეს წმინდა ანა ფანუელის ასულის შესახებ, რომელიც იყო ასერის ტომიდან, ეს არის იაკობ მამამთავრის მეათე ვაჟი. რატომ არის ესე დეტალიზირებულად ეს ნახსენები? იმიტომ რომ ლუკა მახარებელს განსაკუთრებულად ეს მიზნად აქვს დასახული, რომ ადამიანები დაარწმუნდნენ, რომ ეს არის ჭეშმარიტი ისტორიული მოვლენა და ესეთ მომენტებს ხას უსვავს ხოლმე. აი უნდა ვიცოდეთ, რომ წამშიც როგ აქვს, რომ უფალი ჯვარს ეცვა პონტოელი პილატეს დროს, ეს ხაზგასმით, იმიტომ არის ნათქვამი, რომ ეს არის კონკრეტული ისტორიული პერიოდი, როდესაც პალესტინაში პროკურატორი იყო პონტოელი პილატე. და აქ სახარებაშიც ლუკა მახარებელი განსაკუთრებულად ხას უსმენს ხოლმე ეს დეტალებს, რათა ადამიანები დარწმუნდნენ, რომ ეს არის კონკრეტული ისტორიული პიროვნებები, კონკრეტული ისტორიული მოვლენები და რა თუ რაღაც იქ მისტიკური ფსევდო რაღაც აღწერები. იმ დროს ესეთი ხდებოდა ხოლმე გნოსტიკოსების მიერ. ხო, ანა ფანუელის ასული 7 წელი იყო გათხოვილი, მალევე დაქვრივდა და იმ დროიდან მოყოლებული მთელი თავის ცხოვრება გაატარა ტაძარში, ღვთისთვის შეწირული იყო და ცხოვრობდა იქ ამ დროისთვის. 84 წლის იყო, ანუ ესეთი ასაკოვანი ქალბატონი იყო, მასაც ეს ნიჭი ჰქონდა წინასწარმეტყველების. საეკლესიო კალენდარში წმინდა ანა მოიხსენება როგორც წინასწარმეტყველი და სვიმეონი როგორც ღვთის მიმრქმელი. რა თქმა უნდა, სვიმეონი წინასწარმეტყველი იყო, მაგრამ ღვთის მიმრქმელობა გას უფრო აღმატებული არის. იმიტომ რომ წინასწარმეტყველობა ეს არის უწყება, წინაწერ უწყება უფლის შესახებ, ეს მიმრქმელობა უფრო უპირატესია, იმიტომ რომ ეს მიმრქმელი ეს თანამედროვე ღვთისმსახურებაში მიმრქმელებად ნათლიები იწოდებიან. ვინც ნათლობიდან აღმოშობილ ყმას მიირქვამს, ის არის ნათლია. ამ კუთხით ის ერთია ესეთი, ვინც აიყვანს ბავშვს და შვილი ხდება მისი და აი სიმეონის სახით ეს კაცობრიობა მიირქვა უფალმა. ეს სიმეონის ეს ახდო ხოლმე რომ წერია ნათლობა, წერია მირქმა, წერია ფერიცვალება, მაგრამ ეს ყველაფერი ჩვენი აღდგომა და ეს ყველაფერი ეს ჩვენი აღდგომა, ჩვენი მირქმა არის, ჩვენი ნათლობა არის და ჩვენი ფერიცვალება. ამას ყველაფერს უფალი აკეთებს თავის თავზე და ის ჯვარცმის სიტყვებით, როცა ამბობს, რომ რაისათვის დამიტევე მე, ესე ჩვენი დატევებულობა. უფალი ამას ტვირთულობს, რათა გაგვათავისუფლოს, აღვადგინოს, ფერი გვიცვალოს. და აი წმინდა სიმეონიც ეს მიმრქმელობა, ეს ნიშნავს, უფალმა მიირქვა ეს ასაკოვანი და ამ ასაკოვანი სახითელი ეს კაცობრიობა წარსული და მომავალი ყველა მიირქმა. და სწორედ მაშინ ამბობს ამ სიტყვებსაც, ხო, რომ ათს განუტევე. ათს განუტევე მეოფეო მონაი შენი, სიტყვისაებ შენი სამშვიდობით, რამე თუ იხილეს თვალთა ჩემთა მაცხოვარება შენი. რომელიც ყველა ერებისთვის არის და წარმართა მოსაქცევად და ისრაელთა სადიდებლად. მაცხოვარებ და იქვე სახარებაში ნაწერია, რომ ეს იყო მისთვის უწყებული, მანამ სანამ არიხილავდა, რომ ამას უნდა დალოდებოდა, სანამ არიხილავდა თავის თვალი ცხებს, ანუ ეს კაცობისგან შობილი ის ყრმა შობილი მარიამისგან უკვე
ამ შობილობაში უკვე ცხებულია. ის არის ის მუცლადღებიდანვე ღმერთია ჭეშმარიტი, განკაცებული, მასში ღმერთი მარიამში ღმერთი პიროვნულად განკაცდა, მეორე ჰიპოსტასი პირი და მასში ქრისტეში კაცობა განიღრთო. ის არის ღმერთი განკაცებული და კაცი განხრთობილი. განხრთობილი უკაცრავად გაღმერთებული. მასში კაცი ღმერთი იქნა, ხოლო ღმერთი კაცი იქნა. განხრთობილი ეს ჩვენ ვართ მადლის მიერ, ხოლო ქრისტე არის ეშმაიტი ღმერთკაცი, იგი ბავშვობიდანვე არის ცხებული. უკვე იქიდან ჩანს, რომ როდესაც ელისაბეთთან მიდის დედაღვთისა, ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის წიაღიდან მაცხოვარი ლოცავს ელისაბეთს დედაღვთისმშობლის მოკითხვით და იოანე ნათლისმცემელი იგრძნობს ამ დალოცვას დედის წიაღში მყოფი და ელისაბეთს ათქმევინებს იმ სიტყვებს, რომ დედა იუფლისა მოვიდა ჩემ და ეს რა დიდი პატივია ჩემთვის. სიმონ დაუბრუნდოთ, სიმონ მართალ სიმონ ღვთისმირქმელს. ცნობილია, რომ წმინდა სიმონის ნაწილები დაახლოებით მე-12 საუკუნიდან, მე-12 საუკუნიდან ესე ინახება ხორვატიის ქალაქში, ზადარასა და ორ ქალაქში, ზაგორიეში. ეს წმინდა ნაწილები და მისი მარჯვენა მკლავი კი არის გერმანიის ერთ ქალაქ ახენში, იქ აურ საკათედრო ტაძარში, ამჯერად უკვე კათოლიკური ტაძარია, ნუ ადრე ყველა იყო სოფლიო ეკლესიის ნაწილი, რა თქმა უნდა, და ახლა საკათედრო ტაძარში ეს მარჯვენა მკლავი ინახება და 7 წელიწადში ერთხელ ხდება მისი გამოგზანება და ეს ცნობილია, რომ ამ 7 წელიწადში ერთხელ კათოლიკურ ეკლესიაში იმართება დიდი მომლოცველობა ამ ქალაქში, ხოლმე ახენში, რომ მოილოცონ ეს იწმინდე. მამა იაკობი, დასასრულისკენ ყოველთვის აკეთებთ ხოლმე სტანდარტის სახით, აი რაზნეობრივი მაგალითი შეიძლება მივიღოთ თითოეული დღესასწაულისგან. თანამედროვე ადამიანმა თქვათ, როგორ შეიძლება ეს ყველაფერი დღევანდელ ცხოვრებაში უფრო მეტად გაითავისოს? დღეს რა მაგალითს გვაძლევენ დღევანდელი წმინდანები, ეს მართალი სიმონ ღვთისმირქმელი და ანა წინასწარმეტყველი. ორივე ასაკოვანი ადამიანია. ორივე სიყმიდანვე ემსახურება უფალს და ორივეს აქვს მოლოდინი მესიის მოსვლისა და აი უკვე ცხოვრების დასასრულს აუსრულდათ მათ ეს მოლოდინი, რასაც ასე დრო ელოდებოდნენ. ეს არის მაგალითი აი ისეთი სულიერი განწყობისა, რომ რაც არ უნდა დრო გავიდეს, ჩვენს უფალთან ურთიერთობას არ აქვს ვადა და ჩვენს იმედებს უფალთან. ჩვენი იმედი უფლისა არის არატო ამ ქვეყანაში, არა მხოლოდ ამ ქვეყანაში, არამედ მარადისობაშიც და რასაც არ ველით უფლისგან, თხოვთ უფალს, იმედით ვიყოთ. იმედით ვიყოთ, იმიტომ რომ არც ერთი ადამიანი უფლის უფალზე დაიმედებული არჩება უპასუხოთ. ხშირად უნდა ვიცოდეთ, რომ რასაც ჩვენ ვითხოვთ, შეიძლება ისეთი თვითონ ის თხოვნა, რასაც ვითხოვთ, რისთვისაც ვითხოვთ უბრალოდ, ის ისეთი მნიშვნელოვანი არ არის, როგორც ეს თვითონ თხოვნა და უფალთან ურთიერთობა. იმიტომ რომ უფალი არის ნებისმიერ სათხოვარზე აღმატებული და ჩვენ ღმერთი არამარტო არა იმიტომ უნდა გვიყვარდეს, რომ რაღაც ჩვენი შემწია და მფარველი, არამედ ჩვენ ღმერთი უნდა გვიყვარდეს, იმიტომ რომ გვიყვარს. ის არის ჩვენთვის, ის უნდა იყოს ჩვენთვის უმაღლესი მიზანი თვით იმ სათხოვარზე მეტიც კი, რომელსაც ვთხოვთ მას. ამიტომ ღმერთის ნებაზე მინდობილობა უნდა იყოს უფრო მაღლა. როგორც ვამბობ, ბოსაში იყავ ნებაში. დიახ, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რას ვითხოვთ უფალს და რატომ უფლისგან და რატომ ვითხოვთ, რომ ის სამსახურში შეწევნა, სამსახურის საჭირო როტოს თემებს შევეხოთ, შოვნა იქნება, ის ჯამთელობა, მშვიდობიანად ეს შვილიერება, რომ იმიტომ რომ უფლისთვის სათნოა, რა თქმა უნდა, ზრუნვა და თხოვნა ჯამთელობის სამუშაოსთვის, იმიტომ რომ ეს ღვთის კურთხეულია ყველაფერი ეს საქმე, მაგრამ უნდა ვაბოლოებდეთ ღვთის ნებაზე მინდობით, რომ არა როგორც მე ნებავს мама, არამედ როგორც ჩვენ იყოს ნება შენი მამ. აი სიმონ ღვთის მიმრქმელი და ანა წინასწარმეტყველი არიან მაგალითი ამისა, რომ მათ ბოლომდე
იმედი ჰქონდათ და როგორი ჩანს პირდაპირ სახარებაში, იგრძნობა უფრო ზუსტად, როგორი მონდომებით მოვიდნენ, რომ მათ არ დავიწყებიათ ეს, მიუხედავად იმისა, რომ ასაკი შეესრულდა და უკვე უახლოვდებოდათ გარდაცვალება, მათ იცოდნენ, რომ უფლის აღნათქვამი აღსრულდება. კეთილი, ძალიან დიდი მადლობა მამა იაკობ საინტერესო საუბრისთვის. დაგემშვიდობებით მომავალ ხუთ შაბათამდე. მაყურებელს შევახსენებ, რომ პირდაპირ ეთერში საუბრობდა თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის რელიგიოსცნობის კათედრის გამგის თანაშემწე დეკანოზი იაკობ ჩიჩილიძე. შუა დღეს ვაგრძელებთ და ტრადიციულად ხუთ შაბათი რუბრიკების დღე არის და ბრუნდებით უკვე რუბრიკით ქართული გვარები.